სამუშაოები არ ფინალურ ეტაპზე ფაქტიურად მიმდინარეობს ბოლო გაწმენდით და ესეთი დასამთავრებელი სამუშაოები, რომლებიც პეცსაძლევს უკვე თეატრი ჩავთვალოთ. ქუთაისის თოჯინების თეატრში მიმდინარე სარემონტო სამუშაოები უკვე თითქმის დასრულებულია. თეატრის დირექტორის თემურ ბაღდავაძის თქმით, განახლებულ თეატრში შესვლის საშუალება მათ ოქტომბრის ბოლოს ექნებათ. ხოლო პატარებისთვის, მათთვის საყვარელი ზღაპრული თეატრის კარი უშუალოდ ნოემბრიდან გაიხსნება. ბაღდავაძის თქმით, გარემონტდა როგორც პირველი, ისე მეორე სართული და სარდაფი. ფაქტიურად ხელახლა ჩამოისხა კედლები, მოწესრიგდა სველი წერტილები, აღნიშნა მან. დამონტაჟდა ასევე გათბობის სისტემა. ქუთაისის თოჯინების თეატრში სამუშაოებისათვის 584,000 ლარი დაიხარჯა, სამუშაოები შეპესე ტუკამ შეასრულა. გაზი არ არსებობდა, გათბობა ყველაფერი იყო დენზე სამწუხაროდ და ეხლა უკვე ვიქნებით გამთბარი. სამთარში არ შეგვეშინდება ბავშვების მიღება და არც რაიმე შეტარება. დავამონტაჟეთ მოძრავი სცენა, რომელიც ფაქტიურად ჩვენთვისაც უკეთესია, სწრაფად მოხდება, შესაძლებელია დავუშვათ ერთ დღეს იამაენის სპექტაკლს ვითამაშოთ და სცენაზე ვითამაშოთ. ხვალზე დამთავრდება მთლიანად ტელეგანათებების დამონტაჟი. სკამები ფიზიკურად იგივეა, მხოლოდ ახალი განახლებული იქნება, უფრო რბილი საჯდომები ექნება. მორყეული იყო ძველი სკამები და მთლიანად შეიცვალა. სხვა სამუშაოებთან ერთად მოეწყო თეატრის შიდა ეზოც, რომელიც აქამდე ფაქტიურად გამოუყენებელი იყო. აქ სხვადასხვა ღონისძიებების მოწყობა შესაძლებელი. ვნახოთ, როგორ შევძლებთ სივრცის ათვისებას, აღნიშნა თეატრის დირექტორმა. არ არის მცირე ფართიც, აქ შეიძლება გამოფენებიც გავაკეთოთ, ივენთები იყოს, რაიმე სადღესასწაულო შეხვედრები იყოს, აქ მრავალხრივ შეიძლება დავკვირთოთ. აქ განათებებსაც მოვაწყობთ ისეთი, რომელიც ჩვენ უკვე აღარ დაგვჭირდება შიგნით და ცოტა თანამედროვე რაც იყო გარეთ გამოვიტანთ და ამის შემდეგ შესაძლებელი იქნება უკვე გადასაწყვეტი იქნება იმისი, ვინც მოვა, რას გააკეთებს. რეჟისორების დადგმა იქნება საჭირო და რეჟისორების მიერ იქნება გადაწყვეტილი ყველაფერი ის, რაც შეიძლება აქ ლამაზ საღამო მოეწყოს და ეზო უფრო მოდერნიზებული იქნება ალბათ გაისაც. ქუთაისში თოჯინების თეატრი 1946 წლის 31 დეკემბერს სპექტაკლი „თეთრი ფინია“ გაიხსნა. შენობა, სადაც ახლა ის მდებარეობს, მისი სიძველის გამო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხაშია შეყვანილი.